ზუგდიდში ახალი საბავშვო ბაღი ბუბუ გაიხსნა, სადაც საუკეთესო პირობებია შექმნილი პატარა აღსაზრდელებისთვის. მშვიდი და თბილი გარემო, ზრუნველი აღმზრდელ მასწავლებლები პატარებისთვის ზრუნავენ. მათთან ერთად საბავშვო ბაღში პატარებისთვის ლოგოპედი და ფსიქოლოგიც იმუშავებს. საბავშვო ბაღში გახსნილია საზაფხულო სკოლა, სადაც კვალიფიციური პედაგოგები სასკოლო ასაკის ბავშვებს მოამზადებენ. ჩვენს ქალაქში კიდევ ერთი კარგი საქმე გააკეთე და გაიხსნა საბავშვო ბაღი ბუბუ, სადაც საუკეთესო პირობებია შექმნილი პატარა აღსაზრდელებისთვის, მშვიდი და თბილი გარემო, მზრუნველი აღმზრდელ მასწავლებლები, მათთან ერთად იმუშავებენ ფსიქოლოგი და ლოგოპედი. აქვეა გახსნილი საზაფხულო სკოლა, სადაც კვალიფიციური პედაგოგები იმუშავებენ სასკოლო ასაკის ბავშვებთან. აგრეთვე არის მნიშვნელოვანი, აქ ხაზი მინდა გაუსვა, სასწავლებელი აღჭურვილი არის ვიდეო თვალით, საიდანაც შეუძლია თვალყური ადევნონ მშობლებმა თავიანთი შვილების აღზრდა განვითარებას. საბავშვო ბაღი აღჭურვილია სათვალთვალო ვიდეოთვალით, რომლის საშუალებით საბავშვო ბაღის აღსაზრდელების მშობლებს საშუალება ეძლევათ თვალი მიადევნონ მათ პატარებს.